Проблема. Как же вот так? Драме проблема, как знал? საიდან მომაქვს? სიბნელე დამსდევს, ჩემშია. რომელიც აქ გამომყო და არ გაჩერდება. გავიქცეთ. ჩვენ საერთო ისტორია გვაქვს. სხვებს საერთოდ არ გავს. ეს რა ადგილია? სამლოცველოა. როგორ მე აქ უნდა შემოვიტყუოთ? გისმენთ? მოდი, ვითამაშოთ. იცი რომ შენნაირი გარეწრები ბევრნი იყვნენ, მაგრამ მათაც არაფერი გამოუვიდათ ისევე როგორც შენ. შეიძლება, მაგრამ ჩემნაირი არც ერთი ყოფილა. ცოტათი გასხმავებული ვარ. მაგიტომაც გესვრი მაგ მახინჩ სახეში. მე გჭირდები. მოდი დავასრულოთ.